მოგესალმებით მეგობრებო. დღეს უნდა გადავიღოთ Minecraft Hardcore-ი. ძალიან ბევრს გინდოდათ რომ Minecraft Hardcore-ი გადამეღო და დღეს გადავიღებთ. ასევე ხვალ გამოვა Minecraft Hardcore-ის მეორე ეპიზოდი. ვთამაშობ ასევე ტელეფონში და არ ვარ მიჩვეული კომპიუტერში ვთამაშობდი მანამდე. ეხლა გვჭირდება სასწრაფოდ გავიკეთოთ ხმალი, წერაქვი არ მინდა. ჯერ crafting table და მერე ხმალი მინდა. იმიტომ რომ მჭირდება ძალიან ბევრი ცხვარი. სამი სალი ცხვარი მჭირდება და ლოგინს გავიკეთებ. შევიდე. ჯერ ხმალი მინდა, იმიტომ რომ ცხვრებზე რო ვინადირო თუ არა მომიწევს ღამის გათევა მთელი ვიდეო. მთელი ვიდეო რა, დავაპაუზებ ვიდეოს და შემდეგ გავაგრძელებ როცა გათენდება. ცხვრებს ვეძებ ეხლა. ყველაზე მთავარი ლოგინია, რომ ზომბები არ დასპაუნდნენ და ჰარდქორში ვარ, ერთხელ მაინც თუ მოვკვდი თამაში დასრულდება. და კი გადავიღებ კიდე ჰარდქორს, მაგრამ ეგ უკვე მე მაგას უკვე თავიდან დავიწყებ ჰარდქორს, ამ ჰარდქორის ეპიზოდები აღარ იქნება. ერთხელ მაინც თუ მოვკვდი. რაც ვთამაშობ Minecraft-ს, რო ვიშოვი ლოგინს, მერე ცხვრები სულ. პატარა ბავშვი ყავს, მაგრამ კაი მოვკლავ, ძალიან მჭირდება. აქ შეიძლება რკინებიც იყოს კიდე და ავაგროვებ მერე. ჯერ მთავარია საჭმელი მინდა რომ ვიშოვო და ლოგინი. აქეთ კიდე ერთი ცხვარია, როგორც ვხედავ. და ორი მატყლი მაგ ერთი ცხვარიც რა და ეს პატარა ბავშვი. კიდე ერთი ცხვარი მინდა და ეს ცხვარი დიდი ყოფილიყო რა მოხდებოდა. კიდე ერთი თეთრი რა მეზარება. მერე გაკრასკვა. ყვავილები მჭირდება ის სტამს ავიღებ, რომ თეთრი არ შემხვდება, მე მგონი. ცხვარი ჩემი ბედი იცით ალბათ. ქულბოი რა ნუეში რა მაგარი ბედი მქონდა. ერთხელ თუ ამომიგდებდა მარტო ნათურას. აქ წყლის ზომბებთან ფრთხილად ვიქნებ. მაგრამ მჭირდება ესენი რა ვქნა დაიმონდებს რომ ვიშოვი. შემდეგ გავაკეთებ მოსაჯადოებელს და მოვაჯადოებ ჩემ არმორს. ასევე საჭმელი ძალიან მინდა და ღორებს მოვკლავ. და ძალიან დიდი ბაზის გაკეთებას ვაპირებ. და შემდეგ ეპიზოდში ალბათ გავაკეთებ ბაზას, თუ შემდეგ ეპიზოდში ხეებს მოვჭრი. თუ ავა ეს ვიდეო 20 ლაიქზე, ბაზას გავაკეთებ შემდეგ ეპიზოდში. თან ძალიან რთულია Minecraft Hardcore და ვიღებ და ამ ვიდეოზე იცით რამდენი ვიწვალე? და გამომიწერეთ რა. თუ გინდათ რომ ჰარდქორის ბევრი ეპიზოდები დაიდოს. რა გახდა ერთი ცხვარის პოვნა? მაღა რო არ მაწყობს ზომბებმა კიდევ კაი არ დამინახა. ერთ ზომბს კაი კი მოვერევი, მაგრამ ფარის გარეშე მე ვერაფერს ვერ შვები. ერთ ზომბს თუ მოვერევი თუ არა. მეც ვერაფერს ვერ შვები. ფარის გარეშე ძროხები ძალიან მჭირდება. ტყავი და საჭმელიც მინდა, იმიტომ რომ ტყავისგან არ მორს დავიქრავ თავ და უფრო დაცულად ვიგრძნობ თავს. აუ, აქ მაღაროა, ზომბებმა არ დამინახოს. ჯობია გვერდი ავუარო. ერთი ცხვარი რაღა გახდა? აგი, ერთი ცხვარი. ხო ვტყვი, სხვა ფერის ცხვარი შემხვდება მანდა მაინცო. სულ ასე მეშვება. და ეხლა დავიქრავთ სამი მატყლი. ორი რატო კიდე ერთი მინდა. ებრად, ეგრე არ მაწყობს. ორი დამაქრავთინა ცალკე. მე მგონი ორი ქრავთი თებრია, რა შემჭირდება. როდის გავიკეთე აღარც მახსოვს. ჯერ ხეები უნდა გადავამუშავო. სულ დამავიწყდა მაინკრაფტის თამაში, იმდენი ხანი არ მითამაშია. მომრჩა, მაგრამ მჭირდებოდა ოთხი. ერთი ცალი მომრჩა რა ზედმეტად. მჭირდებოდა ეხლა ორი ცალი ხე. ლოგინიც მაქვს, რაკინ ეხლა ხეებს ავაგროვებ. წერაქვი უნდა დავიქრავთო ეხლა. იმ ქვის ბიომს. ძალიან მოვშორდი და რკინებიც აღარ მექნება. აქეთა ქვის ბიომი და ზომბების ხმა ისმის. მეგობრებო, გემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ძალიან ცოტა ხნიანი ვიდეო გამომივიდა, მაგრამ მეც ვზერდებ და აპა ჰე, აპა ჰო, peace.